საერთაშორისო გამჭვირვალობა საკანონმდებლო ინიციატივით გამოდის გაძლიერდეს ქვეყანაში ქონებრივი მდგომარეობის დეკლარირება. Არასამთავრობო ორგანიზაციამ შესაბამისი კანონპროექტით უკვე მიმართა პარლამენტს. Მათივე განმარტებით საკანონმდებლო წინადადებით გათვალისწინებული ცვლილებების მიღება და მათი პრაქტიკაში ამოქმედება გაუმჯობესებს თანამდებობის პირთა გამჭვირვალობისა და ანგარიშვალდებულების ხარისხს. Maka Abuladze am temit pirdapir eterši, maka pirvel rikši detalurat rom garmartot maqurebilistvis, ra situalistineps tsvlilebebi. Levan, Eka Gigauris arasamtaurobo organizatsiis sakanomdebo tsinadadeba itualisineps korupsiis tsinaamdeg bzolis shesakheb kanonshi shesadan tsvlilebebs. Es ratkma unda im shemtkhovashi tu parlamenti am sakanomdebo iniciativas kanonad aktsavs, tumtsa tsinastari ganqobebis skeptikuria ara mkhod martvli partiis, aramed zogierti opozitsioneri deputatis mkhridan. Ras itkhovs saertashoriso gamchirvaloba mokmet kanonshi rats შეტანას მთავარი მიზანი, როგორც დოკუმენტში წერია, ეს არის ფინანსური გამჭვირვალობა, თუმცა ამ ფინანსურ გამჭვირვალობას კონკრეტული თანამდებობის პირები უნდა აკმაყოფილებდნენ. Პირველი, რაც დოკუმენტში წერია, არის ის, რომ კანონის მიხედვით გაიზარდოს იმ თანამდებობის პირთა წრე, ვინც ვალდებული იქნება, რომ ქონებრივი დეკლარაცია შეავსონ. Ასევე თანამდებობის პირი არამხოლოდ საკუთარ ქონებრივ დეკლარაციას, არამედ საკუთარი არასრულწლოვანი შვილის ქონებრივი მდგომარეობის შესახებ ინფორმაციასაც შეავსებს ამ ცვლილებების მიხედვით. Და კიდევ ერთი დეტალი, რომელიც ამ დოკუმენტში წერია, ეს არის დეკლარაციების მონიტორინგის გაუმჯობესება და ეს გაუმჯობესება საერთაშორისო გამჭვირვალობაში ასე ესახებათ, რომ კონკრეტული თანამდებობის პირის ქონებრივი დეკლარაციის მონიტორინგის დაწყების საფუძველი შეიძლება გახდეს ანონიმური წყაროს ან უბრალოდ მასმედიაში გავრცელებული ინფორმაცია. Deklaracijis shevsebis valdebuleba eknebat antikorruptsiul sakmeta gamomdzieblebs, sakhmtsipo politikuri da politikuri tanamdebobis pirta mrchevlebs, salko saarchevno komisiis tamjdomareebsa da ase shemdeg. Tanamdebobis piri valdebuli ikneba sheitanos informatsia sultslovani shvilis khonebis da shemosavlis shesakheb, aseve kriptovalutisa da sabolo mesakutreobis shesakheb. Monitoringis daatsqebis saputzveli khteba masmediashi gamokveqnebuli informatsia da anonimuri gaantskhadebats. Monitoringistvis deklaratsiebis shemrchev da moukidebel komisiashi monetsileoba gamomdziebeli zhurnalistebistvisats ikneba shesadzlebeli. Რაც შეეხება ამ საკანონმდებლო წინადადების ირგვლივ გაკეთებულ პოლიტიკურ შეფასებებს, მმართველი პარტიისთვის ცინიზმია, როდესაც ფინანსურ გამჭვირვალობაზე საუბრობს ის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც სულ ახლო წარსულში ქვეყნის პირველი კანონმდებლის თქმით იყო მთავარი მონაწილე იმ პროცესებისას, როდესაც იგივე ფინანსური გამჭვირვალობის შესახებ კანონი, რომელიც ასევე არასამთავრობო ორგანიზაციის საქმიანობას ხებოდა რუსულ კანონად შერაცხეს, ასევე ქართული ოცნებისთვის ეს არის ორმაგი სტანდარტი, როდესაც მესამე სექტორისთვის მნიშვნელოვანია კონკრეტული პოლიტიკოსების და თანამდებობის პირების ფინანსების გამჭვირვალობა, თუმცა ეს იგივე არ ხდება მასში, როდესაც საუბარი შეეხება მათივე დონორების და მათივე დაფინანსების წყაროების გასაჯაროებას. Რაც შეეხება ოპოზიციას, ტრადიციულად ოპოზიციაში აზრთა სხვადასხვაობა, ერთი ნაწილი ფიქრობს, რომ მნიშვნელოვანია ამ საკანონმდებლო ინიციატივის მიღება, დატოვების ნიშანს ვერ სვამს ქართული ოცნების მიერ სულ ცოტა ხნის წინ შემოთავაზებულ დახობით იგივე შინაარსის კანონმდებლობაში, როგორც ამას მმართველი პარტია ამბობს, თუმცა ოპოზიციაში არიან ისეთებიც, მაგალითად გირჩი, რომელიც თვლის, რომ ეს არის ერთგვარი პოლიტიკური ბრძოლის ინსტრუმენტი, რასაც ახლა მესამე სექტორი მართველი პარტიის წინააღმდეგ ფინანსური გამჭვირვალობის სახელით აკეთებს. Მე მგონი გამჭვირვალობის უკან ყველა ცდილობს ერთმანეთთან ბრძოლა დამალოს. Ანუ ქართულოსნება NGO-ს ებრძოდა გამჭვირვალობის სახელით, ახლა NGO-ები ებრძვიან ქართულოსნებას გამჭვირვალობის სახელით. Და მე მგონი უბრალოდ საქმე არ აქვს ნამდვილად, იმიტომ რომ აი რაღაც კრიპტოვალუტების დეკლარირება რაღაცები წერია და უბრალოდ აი არასერიოზულიც არის მე მგონი და ჯობია NGO-ებმა იმაზე იფიქრონ, რომ ეს რაღაც ინსტიტუციები, რომელიც არ მუშაობენ, ან შევცვალოთ, ან გავაოქმოთ და არ იმაზე, რომ ეს უარგის ინსტიტუციებში ვინც არის დასაქმებული, მეთ დეკლარაციები ჩავწეროთ. Მე მგონი ამაზე უაზრო საქმიანობა არ არსებობს და მე ეს დეკლარაციას ვაბარებ და აი რასარგებელი მოვიტანე ამით, არ ვიცი. საუბარია საქართველოს ბიუჯეტის ხარჯვის და განკარგვის მონიტორინგზე და ქართული ოცნება საუბრობს
ცნობილ რუსულ კანონზე, რომ თითქოს რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაცია არამიზნობრივად ხარჯავს ამერიკელი გადამტალების ფულს. Ამის მონიტორინგი კი ბატონო, დეკლარაციები აქვს გამოქვეყნებული ყველა ორგანიზაციას. Უცხოეთის გავლენის აგენტი არ ნიშნავს ფინანსურ მონიტორინგს. Უცხოეთის გავლენის აგენტის კანონი ნიშნავდა, რომ ადამიანების მომხდარი იყო სტიგმატიზება და ყველა ადამიანისთვის, რომელიც არ ეთანხმებოდა ქართულ ოცნებას, დაიმკვიდრებიათ კლიშე, რომ შენ არ გაქვს საუფლისუფლება, როგორც რუსეთში ამბობს, შენ ხარ უცხოეთის გავლენის აგენტი. Აი ეს იყო მიზანი. ერთი არის ბიუჯეტის გამჭვირვალობა და მონიტორინგი და მეორე არის ადამიანების სტიგმატიზება. Აი სტიგმატიზების კანონს არ დაუჭირეთ ხარ. Ცინიზმის პიკია, როდესაც ორგანიზაცია, რომელმაც ყველაფერი გააკეთა ყალბი კამპანიის წარმოებით, რომ ჩაეგდო მათ შორის არასამთავრობო სექტორის გამჭვირვალობის შესახებ კანონმდებლობა, ახლა თავად ითხოვს გამჭვირვალობას. ის ქვეყნები და ორგანიზაციები, რომლებიც აფინანსებენ მსგავს ორგანიზაციებს, რომლებიც манипуляციით, სიყალბით, დეзинფორმაციით ძირს უთხრიან დემოკრატიულ ინსტიტუტებს, ის ქვეყნები, იმ ქვეყნების წინაშე უნდა დაისვას ეს საკითხი, ვინც არის მათი დამფინანსებელი. სინამდვილეში მათი დამფინანსებლები ფულს უმატებენ იმისთვის, რომ მეტი манипуляცია და მეტი სიყალბე გაავრცელოს მსგავს არასამთავრობო ორგანიზაციებმა. Აი ეს დონორები არიან არაკეთილს ინდისერები ქართული ხალხის წინაშე. Ჩვენ გვაქვს საქმე ორ მაგ სტანდარტთან მათი მხრივ, ვინაიდან გამჭვირვალეობა თუ ეხებათ მათ ცალკეულ ორგანიზაციებს, რომლის დაფინანსება გაურკვეველია თან ისეთ ორგანიზაციებს, რომლებიც ამავდროულად არიან პოლიტიკური პარტიები, ამ შემთხვევაში გამჭვირვალეობა თურმე არ შეიძლება და სხვა შემთხვევაში კიდე ცდილობენ გარკვეული რაღაც საკითხების ინიცირებას და ჩამოყალიბდნენ, მე ურჩევდი საერთოდ გამჭვირვალეობის მიმართ რა დამოკიდებულება აქვს ზოგადად და ასევე ფაქტი არის, რომ მათი ლოგიკით ისინი აგრძელებენ რუსულ კანონზე თვითონ მუშაობას და ინიცირებას. რაბედიელის ეკა გიგაურის არასამთავრობო ორგანიზაციის საკანონმდებლო წინადადებას ჯერ უცნობია, თუმცა თუ იმსჯელებს წინასწარი განწყობებით, რომლებიც აქვს დეპუტატებს როგორც მართველი პარტიის, ისე ოპოზიციის რიგებიდან, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ეს ინიციატივა მხოლოდ ინიციატივად დარჩება. ეს იყო მაკა აბულაძე.